როდესაც ჩაგიგიხებთ იმიტომ რომ მე გიგასთანაც კამათმა მივიდა თემაზე ის ისეთი შემთხვევა როდესაც გიგასთანაც ოდნავ განსხვავებული აზრი მაქვს როგორ აღვიქვა მე თვითონ ამ არისტოვიჩის და მე რა უკვე გიგასთან მექნება ეს შეკითხვა როგორ აღვიქვა მე არისტოვიჩის და ზელენსკის განცხადებებს მე რასაც ახლა დინამიკაში უყურებ ხო საიდან უკან დაიხია საიდან უკან არ დაიხია თქვა და ესე რომ თქვა რას ამბობდა ომამდე რას ამბობდა ამის დასაწყისში რას ამბობს ახლა სუ ამბობდა ამას რომ მე მძარვა რომ ნეიტრალიტეტი განვიხილო იმ შემთხვევაში თუ მე მექნება გარანტიები. ეხლა ნატოს თქვა თქვა ბულინგზე გადავიდნენ ოღონ. მე დიდად ეს არ მიჩვენება იმად რომ მე მგონი რომ ეს არის გემბლი. მე მგონი რომ ეს არის გემბლი რომ რაღაცას მეტს ითხოვს რო რაღაც მიიღოს. თქვა იგივე ციშჩაკეტას რო თქოს ნატოს სულელი არ არის იცის რომ ციშჩაკეტა ნატოს მიერ რუსეთთან ომის დაწყებას ნიშნავს ნატოსთვის, მაგრამ როცა ციშჩაკეტას ითხოვს და ამით ანამოსებს, მე რა იღებს ისეთ იარავს რომელიცაც ცას კეტავს. და იგივე გიგა რატო გამორიცხავ რომ ნატოს აი ეს რაღაცა რომ ნატო არის უკაბილო მეფხვი არის ტოვიჩის სიტყვებია ხო? იგივე რასაც ეხება რომ ნატოს აღარ უნდივართ ახლა ჩვენ კი არა. კი არა, მანდ ესეთი ნოტები შევატყოთ, ჩვენ არაფერს არ აი კარისტოვიჩის ინტერვიუს აღვეცი და იგივე ინტერვიუზებს საუბრობ. იქ ესეთ რამეს ამბობს ის, რომ ჩვენ არაფერს არ დავთმობთ, ჩვენ რაღაცა ისეზე გასაგებია ეს ბრავა და ბრავა და ბრავა და მე რა გადადეს იმაზე, რომ აი რუსეთი რას მიიღებს, სახეს როგორ შეინარჩუნებს და რუსეთ შეუძლია რომ ჩვენ ვარი არ ვითქვამს ნატოზე, მაგრამ დასავლეთის ერთგვარი, როგორ თქვა, სიმხდალე, როგორც ეს იმაშობა, გაასაღოს თავის გამარჯვებას. ანუ მე კი არ წავაგე. ჩვენ ვიგებთ უკრაინელები, აი ნატო აგებს. მაგრამ მე ამაზე კიდე უფრო მაშინებს, აი მთელი ეს შესაძლო ამბავი რომ ნეიტრალიტეტი გამოაცხადოს უკრაინას, რაც მე მგონია რომ არ მოხდება. თუნდაც და დააბრუნდეს ის ვითარება სტატუს კვო რომელიც იყო ამ დიდ შეჭრამდე. ჩემს ეს იქნება კატასტროფული შედეგი. და ჩემი აზრით უკრაინის საზოგადოება და პოლიტიკური კლასის მნიშვნელოვანი ნაწილი და ხალხი ძიძოდა ამას არ მიიღებს და ძალიან სახიფათოა ამის მცდელობაც კი მიიღებს, იმიტომ რომ ეგ შეიძლება მე აღმოჩნდეს პუტინისთვის იარაღი შიგნით არეულობის დათესვის. რატო? არ არსებობს არანაირი გარანტიები უსაფრთხოების, თუ არ არის ან მეხუთე მუხლი, ან ისეთი შერაღებული ძალების განლაგება უკრაინის ტერიტორიაზე, რომელიც რეალური შემაკავებელია სამხედრო თვალსაზრისით, ან ნატოს წევრობა, ნატოს წევრობის დასვლა ორმხრივი მეხუთე მუხლი. იმიტომ რომ შტატებს რა შეხვედრა აქვს იაპონიასთან, სხვა შორის კურილის კუნძულების გამოკლებით, ეს მნიშვნელოვანი საინტერესო დეტალია, ხო? ეგ არის იგივე მეხუთე მუხლი. ანუ იქ არის ჯარი და ერთერთავდასხმაზე სამართლებრივად სავალდებულო ხელშეკრულება. არა დეკლარაცია ბუდაპეშტის, რომელიც დეკლარაცია იყო და პოლიტიკური მხარდაჭერა იყო, არც ახლა. ამიტომ ეხლა პუტინი რას გაყიდის დამარცხების შემთხვევაში, ქვეყნიშიგან მე არ ვიცი და მე მაინც არ მგონია როგორც არ უნდა შეზღუდოს ცენზურა, რომ ადვილი იყოს გაყიდვა, იმიტომ რომ ეს არა ჩრდილოეთ კორეა, რომ ინფორმაცია იქ მიდის, უბრალოდ ამ ინფორმაციის ნიაღვარედ გადაფარვა ხდება და ამ ხელა ამის დამალო ვერ მოხერხდება, მაგრამ თუ კი უბრალოდ შედეგი იქ რა რომ უკრაინა ნეიტრალიტეტი გამოაცხადა და პუტინის ჯარები გავიდა წინა პოზიციაზე, ეგ კატასტროფა იქნება ჩემთვის. იმიტომ რომ ეგ ნიშნავს ძალების მოკლებას პუტინისთვის, დალოდებას თუნდაც 6-7 8 წელი სანამ აღმოსავლეთ ფრონტზე დაპირისპირების ჩინეთს და შეერთებულ შტატებს შორის ახალი ფაზა დადგება და ყველა ჩემთვის პატივსაცემი ექსპერტის აზრით ჩინეთს სამხედრო რეორგანიზაციისთვის ჭირდება კიდევ 7 8 წელი და თუ ამ პერიოდში პუტინის რეჟიმი არ არის დანგრეული, ხო, ცოტა ისე გამომდის, რომ დღეს გავიხსენე, რომ კართაგენიდან დაინგრეს ის კაცი, რომ იძახდა ანტვისს, იგეთ ესეთი ამბავი უნდა იყოს დასავლეთისთვის. მაშინ ეს იქნება მართლა შეიძლება სასიკვდილო საფრთხე, ეგ კომბინაცია. ვიმეორებ, მე ჩინეთთან ერთად რუსეთი 10 წლის მე. ხო, წინ დაპირ და უკრაინაში ეგ თუ არ მოხდა, ეხლა მე არ ვიცი, რომ შეიძლება მოხდეს და ნეიტრალიტეტის გამოცხადება ისე, რომ რუსული ჯარი დგას უკრაინის ტერიტორიის ნაწილზე და უკრაინის ტერიტორიაზე არ დგას შეერთებული შტატების ჯარი, არ არსებობს ფიზიკური წინააღმდეგობა შემდგომი თავდასხმისთვის, არის დრამატულად სახიფათო შედეგი უკრაინისთვის და ჩვენთვის.